არის პირადად შტაბის უფროსის ნაციონალების მიერ დავალებული და ეს პატარა გარეწრები ასრულებენ ასეთ საზიზღარ საქმეებს. ჩვენ როგორც ბასიაჩუკს ესალმებოდნენ, ისე გვესალმებიან ქუჩაში. ჩვენ ისე საყვირებს გვაძლევს მთელი სამტრედიის ავტომანქანები და ეს არის სამტრედიის და მთელი საქართველოს უსაყვარლესი შვილი. ეს რა არის ამათ ბოძი დედა შევეც ამას როგორ ადი შე ვერც ერთი ვერიტას მაგას დადგება აქ და თვითონ აკრავენ და რაღაც სისულელეებს აკეთებენ და თავისივე პლაკატებზე თვითონვე ჩადიან დანაშაულს და ჩვენ გვაბრალებენ კიდე აქეთ და თვითონვე არიან უნამუსოები და გვაბრალებენ მერე ჩვენ მოგვდგებიან აქ და წავიდნენ და საქმე ნახონ საერთოდ წავიდეს ამ ქალაქიდან არავის არ ჭირდება და ეს ადამიანი იმდენად არ უყვარს ამ სანდრედიაში ეს ის არის.